რა კეთდება ქვეყანაში სარწყავი სისტემების მოდერნიზაციისა და სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით? როგორია საქართველოს მელიორაციის 2025 წლის საქმიანობის შედეგები, ანგარიში, სისტემური რეფორმები, ინფრასტრუქტურული განახლება და შედეგები? აი ამ თემაზე სასაუბროდ საქართველოს მელიორაციის გენერალური დირექტორი გიგლა თამაზაშვილი შემოგვიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ გიგლა, მადლობა თქვენი დროისთვის სტუდიაში სტუმრობისათვის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონ გიგლა, პირველ რიგში წარდგენის დროსაც ვისაუბრეთ, საინტერესოა, ჩვენ წლის ბოლოს არ შეგვიჯამებია, საინტერესოა როგორი იყო 2025 წელი, რა რეფორმები, რა ცვლილებები განხორციელდა, რა შედეგებზე გავიდა საქართველოს მელიორაცია 2025 წლის განმავლობაში. დიახ, მოგახსენებთ, 2025 წელი მელიორაციის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების წელად შეგვიძლია დავასახელოთ და სათითაოდ მოკლედ განვიხილოთ რა მიმართულებები იქნა განვითარებული და რა მიმართულებებს მიექცა ყურადღება, რათა მომავალი უფრო უკეთესი იყოს. ჩვენ ახლა არ გავამახვილებთ ყურადღებას ზოგადად მელიორაციის როლზე და მელიორაციას როგორც დარგის მნიშვნელობაზე, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავითვალისწინოთ ის, რომ მელიორაცია სასოფლო სამეურნეო პროდუქციის წარმოებაში და ხარისხში რაოდენობის კუთხით და ხარისხის კუთხით ერთ-ერთ მნიშვნელოვან დარგს და მიმართულებას წარმოადგენს და პრაქტიკულად მასზეა დამოკიდებული. შესაბამისად, ამ მიმართულებას თუ კი ფიქრობთ, რომ ჩვენ უნდა შევამციროთ გარკვეულწილად მთავრობის გადაწყვეტილება, გარკვეულწილად შევამციროთ ბაზარზე ფასები, შიდა პროდუქცია გავზარდოთ, სასოფლო სამეურნეო პროდუქცია მოვიყვანოთ იმაზე მეტი, რაც დღეს გვაჩნია, ბუნებრივია უდიდესი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მელიორაციას ენაჭება და სწორედ ეს რეფორმები, რომელიც გავატარეთ 2025 წელს, მიმართული იყო ამ ნაბიჯებისკენ, რათა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფეხდაფეხ იაროს აღნიშნულმა მიმართულებამ და იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს აღნიშნულ დარგს გააჩნია, აი უპასუხოს სამელიორაციო თვალსაზრისით. რამოდენიმე მიმართულება მინდა გამოვყო ამ კუთხით და რამოდენიმე მიმართულებას უნდა მივაქციო ყურადღება. პირველი რაც გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანია წყლის რაციონალური გამოყენება და წყლის რესურსების რაციონალური გამოყენება და ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული ყურადღება არის მისაქცევი. მე ბევრ ეთერში აღვნიშნე და ალბათ აღნიშნული ფრაზაც ძალიან ბევრჯერ გაგვიჟღერებია, რომ საქართველო ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანაა წყლის რესურსების თვალსაზრისით და მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ამ ფუფუნების ესე არარაციონალურად გამოყენების უფლება და საშუალება არ გვაქვს და პირველ რიგში უნდა დავიწყოთ წყლის რესურსების რაციონალურად გამოყენების კუთხით და სწორედ აი ამ მიმართულებით იმუშავა, პირველი მიმართულებით იმუშავა მელიორაციამ თავის რეფორმებში. რა გაკეთდა ამ კუთხით? შეიქმნა დისპეჩერიზაცია. დისპეჩერიზაცია მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ დავიწყოთ წყლის რესურსების სწორი აღრიცხვა, სწორი განაწილება და შევქმნათ გარანტირებულად ირიგირებული ბევრი ნაკვეთები და სწორად გავანაწილოთ წყალი და სწორად მივიტანოთ ჩვენს მომხმარებლებამდე. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც 2025 წელს გატარდა, ეს გახლავთ სერვისების ხელმისაწვდომობა. ის რომ მელიორაციამ გაათვი ცნობილია რომ თავისი შინაარსით და თვისობრივად წარმოადგენს კომერციულ ორგანიზაციას, საქმიანობას, რომელიც პროდუქციას მიაწვდის სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობას თუ ფორმერებს. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იმ კუთხით, რომ ჩვენ ვიცოდეთ და ვიყოთ იმ სერვისებზე და ხარისხზე ორიენტირებული, რომელსაც ჩვენი მომხმარებელი გთხოვს. სწორედ ამ მიზნით კომპანიაში ჩამოყალიბდა კომერციული დირექტორიატი, კომერციული მიმართულების დირექტორიატი, რომელიც პრაქტიკულად ორიენტირებულია ამ სერვისების გაუმჯობესებაზე, იმ ტარიფების გაანგარიშებაზე, ჩამოყალიბებაზე, წყლის განაწილებაზე, ხარისხიან მიწოდებაზე და რაც მთავარია, მოსახლეობასთან ერთიან ფორმირებაზე იმ გეგმების და მომავალი რწყვის სეზონში მიმავალი საქმიანობების, რომელიც 2026 წელს გვექნება. რა გაკეთდა ინსპექტორების კუთხით? დიახ, მელიორაციამ გაამკაცრა ურჩი წყალმომხმარებლების მიმართ და გაამკაცრა სანქციები დააწესა, თუმცა აღნიშნული სამსახური გადაკეთდა და წარმოვაჩინეთ არა როგორც ერთგვარ დამსჯელ ორგანოდ, ერთჯერ ინსპექტორების ორგანოდ, არამედ ჩამოვაყალიბეთ როგორც მაშველე რგოლი, იმიტომ რომ ფერმერს, სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს იმის საშუალება, რომ თუ კი მას იმ გარკვეული შეთანხმებული გრაფიკის მიხედვით არ მიეწოდება წყალი,. დარეკოს ცხელ ხაზზე ჩვენი თანამშრომელი ყისიერად გამოცხადდეს, შეისწავლოს პრობლემა და აღნიშნული პრობლემა განუხილოს. დიახ, ინსპექტორების სამსახურმა ზუსტად სწორედ ეს ფუნქცია შეიძინა და 2026 წლისთვის აღნიშნული ბრენდირებული ახლად შეძენილი ტექნიკით და ავტომობილებით იქნებიან ჩვენი თანამშრომლები აღჭურვილი, რომელიც მოემსახურებიან 24 საათიან რეჟიმში ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენ დავიწყეთ რეგიონების განვითარება და ჩამოვაყალიბეთ ახალი სტრუქტურული ერთეული, მაგალითად სამცხე-ჯავახეთი წარმოადგენს, მე თქვენ ეთერშიც რამოდენიმეჯერ გავაჟღერე, სამცხე-ჯავახეთი სოფლის მეურნეობის კუთხით ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან კუთხეს წარმოადგენს საქართველოში. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ სტრუქტურული ერთეული, რომელიც უკვე უშუალოდ ადგილზე მოემსახურება ჩვენს მომხმარებლებს, გაუწევს სერვისებს, დაგეგმავს და მათ პრობლემებს ერთიანად მოიტანს კომპანიაში, რათა სამომავლო გეგმები სწორედ მოსახლეობიდან წამოსული პრობლემების კუთხით ჩამოყალიბდეს და განვითარდეს. რასაგებია, მომხმარებლებთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია, რათა იცოდეთ რა სურვილი აქვთ მათ, თქვენთან პროდუქტის შეძენის თვალსაზრისით. ძალიან მარტივად რომ ჩამოვაყალიბოთ. თვითონ ის ფაქტი, რომ საქართველოს მელიორაციის სისტემა აქვს, ეს ნიშნავს, რომ საქართველო ძალიან ბევრ ქვეყანაზე წინ დგას. რა იგეგმება ქსელის განვითარების კუთხით, თუ გაქვთ კონკრეტული გადაწყვეტილებები ამასთან დაკავშირებით მიღებული აი 2026 ან უახლოესი მომავალი, შორეული მომავალის თვალსაზრისით, კიდევ უფრო გაფართოვდება. არის ის ბოლო ზღვარი, რომელიც უკვე რესურსებითაა განპირობებული და იმის იქით ვეღარ წავა. აი ამ მიმართულებით რა გეგმები გაქვთ? დიახ, თავდაპირველად უნდა აღვნიშნო, რომ 2026 წლისათვის საქართველოს მთავრობის მიერ გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით უპრეცედენტო თანხა გამოიყო კაპიტალური სამუშაოებისთვის. ნუ მაგ მსგავსი ოდენობის თანხა მელიორაციის ისტორიაში არ გამოყოფილა. ჩვენ საით მივდივართ, რა გვაქვს აქცენტი? ვახსენეთ ტერმინი გარანტირებული ირიგაცია და რას ნიშნავს გარანტირებულად ირიგირებული ნაკვეთები. ბუნებრივია, ძირითადი ჩვენი სისტემები ჩამოყალიბებულია და დამოკიდებულია მდინარის ბუნებრივ ჩამონადენზე, რაც ერთგვარად არასტაბილურს ქმნის და ძირითადად დამოკიდებული ვართ კლიმატზე, ხშირ შემთხვევაში ამ გლობალური დათბობის ფონზე, მიმდინარე კატაკლიზმების ფონზე ხშირად ხდება ხოლმე, რომ იმ რაოდენობის წყალი უშუალოდ მდინარეში აღარ არის და ბუნებრივია, როდესაც სჭირდება მოსახლეობამდე მივიტანოთ ეს წყალი, პრაქტიკულად რესურსი არ გაგვაჩნია. ამისთვის მსოფლიოში ჩამოყალიბებული და უკვე აპრობირებული მეთოდია, რომ არსებობდეს აკუმულირებული წყლის მარაგები, ანუ არსებობდეს წყალსაცავები, არსებობდეს ტბორები, რომელსაც იმ პერიოდში, როდესაც მოჭარბებული რაოდენობით არის წყლის რესურსები შევინახავთ, ხოლე მკაცრი საირიგაციო ფაზაში, როდესაც გვაქვს გამოხატული დეფიციტი, გავხარჯავთ ამ რაოდენობით. ამ კუთხით დავიწყეთ პირველი ნაბიჯები, იმიტომ რომ ეს ერთიანი ინფრასტრუქტურა და სწორება სწორედ გარანტირებული წყალმომარაგებისთვის გქონდეს და ამიტომაც არის ის, რომ უკვე პრაქტიკულად პროექტირების ეტაპზე გადავიდა. წინა საპროექტო სტადია დაასრულა ილტოს წყალსაცავის მშენებლობა და უკვე პროექტირების ეტაპზე გადავიდა პრაქტიკულად და ჩვენ კახეთის რეგიონში, რომელიც ყველაზე მოწყვლადია, ეგრე რომ ვთქვათ, როგორც სასოფლო სამეურნეო თვალსაზრისით, ისე ძალიან რეზისტენტულია მიმდინარე პრობლემებთან დაკავშირებით, გლობალურ პრობლემებთან დაკავშირებით გვექნება დაახლოებით 80 მილიონიანი ტევადობის წყალსაცავი, რომელიც პრაქტიკულად იმ პრობლემებს, რომელიც დღეს კახეთს გააჩნია ზაფხულის პერიოდში ირიგაციასთან დაკავშირებით, მოხსნის. გარდა ამისა, მოდერნიზაცია დავიწყეთ უკვე არსებული ინფრასტრუქტურის, არსებული წყალსაცავების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ისევ კახეთისთვის, მაგალითად, როდესაც ვაყალიბებთ ლაკბის წყალსაცავის მოდერნიზაციის პროექტს, რომელიც ორიენტირებული ვართ სწორედ წყლის აკუმულაციაზე. ანალოგიური ნაბიჯებით მივდივართ სამცხე-ჯავახეთის მიმართულებითაც, სადაც ის ტბორები, რომელიც არსებობდა გასული საუკუნის განმავლობაში და დღესდღეობით ამოვსებულია, გაუქმებულია, რომელიც ასრულებდნენ სწორედ აი აკუმულირებული წყლის საცავებს, მარაგებს, ნელ-ნელა გადმოდის მელიორაციის ბალანსზე, დავიწყეთ მისი გაწმენდა და დიახ, გაწმენდა რეაბილიტაციას და სისტემაში ჩართვა. ანუ რისი თქმა მინდა და რა მინდა რომ რას მინდა რომ ხაზი გავუსვა. ჩვენ უნდა შევქმნათ მაქსიმალურად. ისეთი ინფრასტრუქტურა, რომ წყალი გამოვიყენოთ რაციონულად, ის რესურსი, რაც ამ პერიოდში გაგვაჩნია, გამოვიყენოთ რაციონულად და მოსახლეობასთან მივიტანოთ მინიმალური დანაკარგებით. ამასთანავე აუცილებელია, რომ აღნიშნულ პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართულები ფერმერებიც და თვითონ მოსახლეობა, იმიტომ რომ ცალკე ერთად აღებული ვერც მთავრობა, ვერც ცალკე მელიორაცია აღნიშნულ პროცესს ვერ მოერევა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორი კულტურა, სწორი მორწყვა. უნდა გავეთიშოთ იმ ტრადიციულ მეთოდებს, როგორც იყო მაგალითად მიღვრით მორწყვა, ნაკვეთებში წყლის შეშვება და ასე შემდეგ და ჩვენ უნდა წავახალისოთ პროგრამები, უნდა ვასწავლოთ ფერმერებს. რესურსი გვაქვს, მაგრამ გაფრთხილება საჭირო იმისათვის, რომ უფრო დიდ ტერიტორიაზე გადანაწილდეს. ერთი კითხვაც მექნება ბატონ გიგლა. ის შესაძლებლობები, რაც საქართველოს მელიორაციას ჰქონდა, უკვე აღდგენილია? თუ არის კიდევ ვთქვათ არხები, სადაც მიმდინარეობს მუშაობა, კიდევ უფრო მეტი ტერიტორიების მოსარწყავად? არა, ბუნებრივია იმ შესაძლებლობამდე კიდევ ბევრი გვიკლია, ეგრე რომ ვთქვათ, რომ მთლიანად აღდგეს, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია ეგეთი კონცეფცია, უფრო სწორედ ვემხრობთ კონცეფციას. სამელიორაციო სისტემები უნდა აღდგეს სოფლის მეურნეობის დარგების განვითარებასთან ერთად. ანუ მოთხოვნის პარალელურად მოთხოვნის შესაბამისად გვაქვს მოთხოვნა პირობითად ვიძახი რომელიმე ქვეყნის რომელიმე კუთხეში კონკრეტული კულტურის განვითარებასთან დაკავშირებით მელიორაციის სისტემა უნდა, ირიგაციის სისტემა უნდა აღდგეს მისი მოთხოვნის შესაბამისად. სწორედ აი ამ სინთეზს ვაყალიბებთ გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომ რეაბილიტაციები და განვითარება თანხვედრაში იყოს სოფლის მეურნეობის დარგების განვითარებასთან და ისინი ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ, რათა არ მოხდეს პირობითად ისეთ ტერიტორიაზე სისტემების განვითარება, რომლის იქნება მომავალში არაეფექტური. პირობითად ვერ მივიღებთ იმ მაქსიმალურ დანახარჯს ეფექტს, იმიტომ რომ თვითონ რეაბილიტაცია ძალიან ძვირად ღირებულ ხარჯებთან არის დაკავშირებული და საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება. თვითონ მელიორაცია ეს არის ძვირად ღირებული სიამოვნება და ქვეყანას ეს ძვირად ღირებული სიამოვნება აქვს. ძალიან დიდი მადლობა პასუხებისათვის და წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, თქვენ სოფლის მეურნეობისათვის ფაქტიურად ფასდაუდებელ სამუშაოს ასრულებთ. დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს მელიორაციის გენერალური დირექტორი გიგლა თამაზაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთი।